Quarelshi am acțiis dros da cauz gela xasaya iskirchme gichmeti tavisuflebas zarmoadges da aketebs abkhazur ambebs is chveni studiis tomaria gela mogesalmebit madloba ro monatsleot gadatsemash da upasxeb chven shekitobs bolo randomime dgis ganalobash es qo meore dakaoba pirveli iqo frenis dros aeroportchi shemdeg ukve quarelshi mogviqevi jer meore shemtkhovis shesakhep ravitarebashi dagakaves pirveli mogesalmebit da madloba moqvevistvis quarelshi sruliad umizezo damakaves გზასაც კი არ უკეთავდი, ვიგდექი გზის იქით, რა დროსაც ჩემი მეგობრისგან გავიგე, რომ ტელეფონი დაკარგა თუ წაართვის, რა ზუსტად ვერ გავიგე და მივედი გასარკვევად, რომ დავხმარებოდი. Ამ დროს მეცა ორი ნიღბიანი და თმებში მწუდნენ და ისე გამათრიეს და შემდეგ დაემატნენ სხვა პოლიციელებიც. Და აღსანიშნავია ის არის, რომ დაკავების მანქანა იყენდა ძალიან შორზე, სანამ დაკავების მანქანაში ჩამსვავდნენ, აი ყველგან მიირთყეს. Da, ძალიან აგრესიულად იქცეოდნენ და თბილისში ბევრჯერ გვინახავთ ჩვენ მსგავსი ფაქტები, თუმცა იქ როგორც იქცეოდნენ, ეს იყო სრულიად გაუგონარი, იმიტომ რომ გოგონებსაც ქალებსაც კი არინდობდნენ და ყველას ფიზიკურად უსწორდებოდნენ. მანქანაში ჩასმის შემდეგ, რა თქმა უნდა, როგორც იციან ხოლმე მეგობრულად გვექცეოდნენ, თუმცა მანქანის გარეთ, როგორც უკვე აღნიშნე, ყველა ჩემს მეგობარს, ყველა დაკავებულს აქვს დაზიანებების ხეულზე, რაზეც დამიკავშირდა შემდეგ სპეციალური საგამოძიებო ხომ ეს მინდოდა მეკითხა, დაიწყეს მოკვლევა. ჩემზე დაიწყეს, ხვებზე არ ვიცი. Იქვე დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ დამირეკავდნენ დღეს და უნდა მივიდე, თუმცა ჯერჯერობით არავის არ დაურეკავს. Თუმცა რა თქმა უნდა, მივალ, მაგრამ აქვე აღნიშნავ იმას, რომ არანაირი იმედი არ მაქვს, რომ ამის გამო იძიებენ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტი ვიცი ჩვენ, რაზეც მათ არანაირი რეაგირება არ ქონია და უბრალოდ არის დროის ტყუილად ფანგვა. Კი, აი სპეციალური საგამოძიებო სამსახური ნებისმიერ შემთხვევაში ალბათ სამართალდამცველების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტების მუხლის მოკვლევას დაიწყებს პირველ რიგში, ვნახოთ როგორი განვითარება ექნება მას. Უკვე შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები წინასწარი დაკავების იზოლატორში, საინტერესო იყო ჩვენ ვადევნებდით მთელი დღის განმავლობაში თვალს იმას, რომ ადვოკატებს არ უშვებდნენ დაპატიმრებულებთან. Კი ბატონო, მე პირადად იმის უფლებაც კი არ მომცეს, რომ ტელეფონი ამიღო ხელში და დამერეკა თუნდაც ადვოკატთან ან ოჯახის წევრებთან და მათგან პასუხი იყო ის, რომ ოქმი არ არის შედგენილი და ყველაზე სასაცილო ის არის, რომ ისინი ასწავლიან ადამიანებს აქტივისტების ცემას და არ ასწავლიან იმ ელემენტარულ, რასაც ქვია ოქმის შევსება, იმიტომ რომ ათმა პოლიციელმა ვერ შეავსო ოქმი. Dedes gepisebit, ai 10 polițieli idga da ertmanis ekitkhobodne rogor unda sheevsot, ramdeni purtseli dakhies, ai ar vitsi urna savse iqo okmis gapuchebuli okmebit. Da imdenad arakompetentorebi iqvnen, elementarulits ki aritsodne da imas geubnebodne pirat saubrebshi ro rogor sheileba aktsiis gamartva, rogor sheileba ro ik vigatsa sheuratsqoba miaqeno, akve aghsanishnavi ai is rom gvedavebian ტურისტებზე შეურაცხყოფის მიხედებას და მე პირადად მუხლი ასეთია, თუ ეს უბრალოდ სიტყვი არის? Ეს უბრალოდ სიტყვი არის, საუბარში გითხრეს, რომ თქვენ აყენებდით შეურაცხყოფასო ტურისტებს და მე პირადად იქ არ მინახავს რუსი ტურისტი საერთოდ, ან რომც მდომოდა რამე მეთქვა, არ მინახავს არავინ. Ასევე გვედავებიან კვერცხის როლას, რაზეც კადრი არ არსებობს, მე უბრალოდ ვიდექი მობილური და ვიღებდი კადრებს, იმიტომ რომ წარმოადგენ პარტიის სოციმედიას და მაგ დროს დამაკავეს არანაირი კვერცხის როლის ფაქტი არ ყოფილა, თუმცა რომც მესროლა, ჩემთვის სრულიად გასაგებია ეგ ფაქტი, იმიტომ რომ რუსი ოკუპატი, რომელსაც დარღვეული აქვს კანონი ოკუპაციის შესახებ, კვერცხი კი არა, აი ყველა ძალა უნდა გამოიყენო და უნდა გაიყვანო იმ ტერიტორიიდან, იმიტომ რომ ამ ადამიანებს დარღვეული აქვს კანონი ოკუპაციის შესახებ. კი, აი გელა, სხვა შემთხვევების შესახებ, რა ისეთ ბევრი ადამიანი იყო იმ დღეს დაკავებული, სხვადასხვა პარტიიდან სამოქალაქო აქტივისტები, იქნებოდა თუ არა რაიმე საფრთხე ყვარლის სასტუმროში მყოფი მოქალაქეებისთვის, რუსეთის მოქალაქეებისთვის? პროტესტი და დისკომფორტი, ეს ლეგიტიმური უფლება ადამიანების შეკრების გამოხატვის თავისუფლების, რაიმე ფიზიკური საფრთხე ექნებოდა თუ არა მათ? Ფიზიკური საფრთხე ვერანაირად ვერ იქნებოდა, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ახლოსაც კი არ ვიყავით იმ კონკრეტულ ლოკაციასთან, სადაც ეს ღონისძიება მიმდინარეობდა, იმიტომ რომ როგორც ისეთ გზა ჰქონდათ გადაკეტილი და ჩვენ ვიგდებით გზის აქეთ და უბრალოდ ჩვენი მოტივი იყო ის, რომ ადამიანები, რომლებიც გამოივლიდნენ, მათ გაეგოთ ქართველი ხალხის ხმა, იმიტომ რომ რუსეთში მოისმინეთ თქვენ კომენტარები, რომ მათ თქვეს, რომ საქართველოში უმცირესობაში არიან ის ადამიანები, რომლებიც აპროტესტებენ რუსულ უვიზო მიმოსვლას და ამ ყველაფრისგან გაბრაზებულებს გვინდოდა გვენახებინა ის, რომ ცოტანი კი არ ვართ, ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც გვინდა ევროპა, ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებსაც გვახსოვს რუსული აგრესია და ჩვენ უბრალოდ ვიდექით იქ ადამიანები, რომლებიც მანქანები, რომლებიც გადაადგილდებოდნენ, მათ დაენახათ ჩვენი ქართველების პოზიცია და იქ არანაირი სხვა ფიზიკური საფრთხე შეუძლებელი იყო, რომ ყოფილიყო პირიქით მათ, ესე ვთქვათ, გამოიყვანეს მანქანა, თითქოს გადიოდა და რა დროსაც მოიყვანეს სპეცრაზმი, ეს იყო დაგეგმილი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მანქანაში არავინ არ იჩდა და უბრალოდ ეს იყო მიზეზი, რომ შემდეგ დავეკავებინეთ აქტივისტები და
partii sarmadgilne bi, tore realurat, ik ჩვენ canare ne-i saptre. Gila, ești trita tremanam de daga ca vest vilisi serta șorisul aeroportan, piruli moscovidan, piruli prenis azimutis, da prenis șem de protestis episod și es oriviaris administrațiului țesit, es albat saptre șem soli ce izleba i osotahan și ram de nime aseti tipis daga bișem tvaș. Aeroport și ce mi dacă mohtar, oța, erti acții smonațile sacau ebden, dar fizicul a dus ordebonul, dar dusați mi vedi, ca să vedem camera cu chatul de vigre de coala persta, wikit herat o acau ebden, mize zirom, etquat. Radrosat, ukni dar momes mahma, poliție lizgaro, eseț mi-a colet, dar es poliție liho, isadamiani, romelmat, te debis acții zdros, agresiv la dmom marta, dar a raznaid mitra mașinom, meșin da gimah sore, voda zusta da mihta aeroport și. Ei, mitorom, zusta de gadamiani, romelmat, ca sap zane barom, ez dave cabinet. Mandat să-ți cumpăr fizicul de gagui ordinen, mancanaș, și se-și mag de strom scamzec, iar dam sus, da, zis, uite, echi, da, zedmet gauri polițieli. Da, hora, Rogers Hall, tu ești. Ho, ai ragat să ne ira, da, să-ți tipi sam bebs memgonia rom, s-a zgadat deba mieciu, a bolu period, și arată țalien gahșir, da, e administrația USA, mărta, dar vă dau codexis concretul, ce a nețare vide, da, patim rebebi, s-a haris holme, gamu, ne boli, samu, ca cu activism, sta activist, da, bis. Ați ne abdă, cu itharit sa protestul acție, bis, s-a hepșa, bat si ho, bolu acția, cu ins hart holme, ce ar tu lebi, da, geg moși, s-a interesul, rai, ghe, că mebam, mim din are cu ira, s-a interesul acția, ho, și abat, slelu, bă, tweet organ. Izebuli, mi-am ocala că e bisem hrida. Ai ce îngușinat suhilet acția, Robelic, este spontanul radic odagi milida, Adamiele Bromulic, pras, verbit, ertis, Adamiele Bromulic, avit ca musulmani, mi-a pierdut piradat, pierdut piradat, ahedidan acția zemovedi, da, ikneba spontanul reacție, ikneba ta organizebuli acție, sa dați partii, ebi, mozraubebi, NGO-bi, ikneba în chartulebi, da, mi-am indamat vudhrarom, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს იმისა, რომ ადამიანებს არ გვაშინებს არც დაკავება, არც ცემა. Ჩვენ ეს ყველაფერი გვაძლიერებს და ამის ფაქტი არის თუნდაც 7-8 მარტი და მათ აქვთ გამოცდილება, რომ ჩვენ უკან არ ვიხევთ, როცა საქმე ეხება საქართველოს. Და რაც შეეხება იმას, რომ აი მე რატო ვარ ეს დღეები ემოციურად დამძიმებული. ოკუპირებული აფხაზეთიდან წამოვედი ზუსტად იმ რუსული აგრესიის გამო და რაღაცაა მეგონა, რომ თბილისი იქნებოდა ის წერტილი. Sadat vipovidi im ხელისუფლებას, რომელიც არ იქნებოდა ეგრეთ წოდებული და არ იქნებოდა ისეთი, როგორებიც არიან ოკუპირებულ აფხაზეთში, თუმცა რეალურად რაც დამხვდა კი ვხედავთ და გამოდიან აქედან მე იქ არ ვიხევდი უკან და არც აქ, იმიტომ რომ მე მაქვს ჩემი მეგობრები იქ მარტო არ ვიყავი, იქ რამოდენიმე ვიყავით, ვინც ვაპროტესტებ მაქვს, მაგრამ აქ ვარ ძალიან ბევრი, ვისაც გვაინტერესებს საქართველოს დამოუკიდებლობა, საქართველოს თავისუფლება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად ჩვენ ამ ყველაფერს ბოლომდე მივიყვან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაკავებების დროს ჩვენ მეგობრები, პარტიები, მოძრაობები, აქტივისტები ყველანი იმდენად შეკურლები ვიყავით, რომ პოლიციელები გვისვამდნენ, შემდეგ შეკითხებს, რომ აი ნათესავები ხართ თუ რატო გაქვთ ესეთი დამოკიდებულება, მათაც კი უპირდა და რაღაცნაირად გამოხატავდნენ სიამოვნებას, რომ მსგავსი ერთიანობა ჰქონდა ერთმანეთთან და მე მგონია, რომ ეს წრე კიდევ უფრო გაიზრდება და მეტნი ვიქნებით ის ადამიანები, რომლებიც დავისავთ ჩვენ თავს, ჩვენს მოქალაქეებს და ჩვენს კეთილი, ძალიან დიდი მადლობა, გელა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. Ჩვენ მედია ცხადია, მიადევნებს თვალყურს უკვე სასამართლო პროცესებს, როგორ გაიმართება და როგორ ჩატარდება. გელა ხასაია პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ის გირჩი მეტი თავისუფლებას წარმოადგენს.